ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, რას გულისხმობს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გზავნილი უფრო მეტი მხარდაჭერის შესახებ? ამ თემაზე ექსპერტ გიორგი ანთაძესთან ერთად ვიმიჭერებ. მოგესალმებით გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ну, რამდენიმე დღის წინ იყო ნატოს საგანგებო სხდომა. Ამის შემდეგ ჩვენ მოვისმინეთ გენერალური მდივნის კომენტარი, ანუ მას შემდეგ რაც ერთობლივი გადაწყვეტილებები მიიღეს შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით, მოდი პირველ რიგში ჩვენ მისამართით რაც ითქვა, ამაზე დავიწყოთ საუბარი. გენდიმარმა თქვა, რომ მოკავშირეები შევთანხმდით, რომ უნდა გავზარდოთ მხარდაჭერა ყველა პარტნიორისთვის, ვინც არის რუსეთის მხრიდან ჩარევისა და მხარის საფრთხის ქვეშ, მათ შორის საქართველოსა და ბოსნია ჰერცეგოვინას მიმართ. რას შეიძლება გულისხმობდეს აი უფრო მეტი მხარდაჭერა? Როგორც წესი, ასეთი, ასე თქვა, ოდესაც გადაწყვეტილება იგივე ნატოს მხრიდან გარკვეული დახმარების თუ ჩართულობის და რაღაც ურთიერთობის ახალ კომპონენტებში, ურთიერთობებში ახალი კომპონენტების შემოტანაზე, სავარაუდო არის, რომ ძალიან მალე მათი წარმომადგენლები უკვე უშუალოდ უნდა გამოჩნდნენ კონკრეტული ინიციატივებით, ასე თქვა, ჩვენს შესაბამის უწყებებთან. Რომელიც უნდა გულისხმობდეს ახალი ალბათ მექანიზმებს და ბერკეტების შემოტანას, პირველ რიგში ქვეყნის თავდაცვის გამტკიცების მიმართულებით, ასევე საგარეო პოლიტიკური აქტივობების მიმართულებით. ამიტომ ეს რეალურად ახლა შეიძლება საწინარე გახდეს ომხრივი პროცესის, ერთმხრივ ნატო გარკვეულ ინიციატივებს მაგიდაზე რამდენიმე ოფციას აუცილებლად შემოთავაზებს ჩვენ და ჩვენ ასე ვთქვათ აჯენდაც უნდა ვქონდეთ, რას ვთავაზობთ, როგორ და შევეცადოთ, რომ ახლა შექმნილი სიტუაცია მაქსიმალურად გამოიყონო ჩვენი მისწრაფებების დასაკმაყოფილებლად. გარკვეული პროცესების დასაჩქარებლად იგივე ევროატლანტიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, მეტი, ასე თქვა, ზოგადი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, კონკრეტიკა არ გავრცელებულა, მაგრამ როგორც წესია, ასეთი ურთიერთობების სავარაუდო უახლოეს პერიოდში თვითონ ბრიუსელიდანაც მეტი კონკრეტიკა ჯერ, რა თქმა უნდა, დახურულ კარს მიღმა იქნება მოლაპარაკებული ჩვენ შესაბამის უწყებებთან და ნუ თუ ის როგორი პოზიციაა ქართულ მხარეს ამის მოლაპარაკებების და გავლის მერე ეს საჯაროდ უნდა გახდეს ცნობილი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი შანსი არ გაუშვათ ხელიდან და ეს კონკრეტული მზაობა ნატოსი ვაქციოთ ხელშესახე პრაქტიკულ დახმარების ინსტრუმენტებად, რომელიც ჩვენს თავდაცვის უნარობას პირველ რიგში და არა მარტო თავდაცვის სამინისტროს გულისხმობს, მთლიანად ქვეყნის ეროვნული მედეგობის გამტკიცებას, კრიტიკული ინფრასტრუქტურის განვითარების თვალსაზრისით, ზოგადად ტოტალური თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერება ამ კონტექსტში. პირველ რიგში ალბათ ამიმართულებით არის. ამიმართულებით, რა თქმა უნდა, არის საფიქრებელი, რომ სავარაუდოდ ეს ახალი შეთავაზებები ამიმართულებებით იქნება, რაც ჯამში კიდევ უფრო დაგვაახლოებს, ასე ვთქვათ, იმ მიზნებთან, რაც ჩვენ ნატოსთან მიმართებაში გვაქვს პირველ რიგში. ამას გარდა, რაც შეეხება კონკრეტულად ნატოს ქმედებებს, როგორ შეიძლება შეფასდეს დღეს ნატოში მიღებული გადაწყვეტილებები, აი ბოლო მოვლენების ფონზე? არის ეს მაქსიმუმი, რისი გაკეთება შეძლო ნატო ბოლო სამიზე? ასეთ ვითარებაში ჩვენ უნდა კარგად გვახსოვდეს კონტექსტი, გობალურითაც დაიწყო ხო ეს მოვლენები, ეს ფაქტობრივად პუტინი მეტნაკლებად დარწმუნებული იყო, რომ დასავლეთი მთელი წინააღმდეგობების გამო, რაც წარსულში მოხდა, ვერ შეძლებდა იმდაგვარ მობილიზაციას, რაც მან რეალურად აჩვენა. ის, რომ დღეს ჩვენ ყველა აღფრთოვანებული ვართ უკრაინის წინააღმდეგობის და სიმტკიცით, ამის უკან ნატოს ძალიან დიდი დამსახურება, არა მარტო უშუალოდ კრიზისში, თქვათ, პერიოდში, ომის დროს მიწოდებული, თქვათ, ტექნიკას გულისხმობ, არამედ 2015 წლის მერე უკრაინის თავდაცვის ძალები რო თვისობრივად სხვა საფეხურზე ავიდნენ, ამაში ძალიან დიდი წვლილი არის დასავლეთის მათი სამხედრო ინსტრუქტორების, ერთობლივი ცვლილების, სტრუქტურული ცვლილებების და ეს ყველაფერი გახდა საწინდარი. რაც შეეხება მომავალში, ბუნებრივია, ეს არ გულისხმობს, რომ ეხლა რაღაცა რადიკალურად შეცვლის სტრატეგიას ამ მომთან მიმართებაში ნატო, სანამ რეალურად თქვათ რუსეთი არ რაღაცა თუ რუსეთიდან რადიკალურად რაღაც რიტორიკა არ შეიცვალა, გაიზრდება დახმარებები. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კონტექსტში, რომ ბაიდენს შეხვდნენ, ხო, თქვათ, კულება და თავდაცვის მინისტრი, ასევე უკრაინის, იქ უკვე კონკრეტულ ეს ჩათვალეთ ფაქტობრივად ბაიდენის ვიზიტი იყო უკრაინაში, იმიტომ რომ ძალიან ახლოს საზღვართან მოხდა ეს შეხვედრა და სხვათა შორის პირდაპირ უწოდა ბაიდენმა, ასე ვთქვათ, პუტინს ყასაბი, როცა კითხეს ეს კადრებიც გავრცელდა, როცა კითხეს თუ როგორ შეაფასებდათ იმ ვითარებას, საერთოდ საზღვარზე არის, ვთქვათ, უკრაინის და პოლონეთის, ხო? აქედან გამომდინარე, უკრაინას ეხა კიდე ქონდა საშუალება, რომ თავდაცვის დივანთან და ამერიკის პრეზიდენტმა კონკრეტული საჭიროებები უკრაინის მიეტანა, გაეჟღერებინა, ეხლა რა ჭირდება უკრაინის თავდაცვას და უნდა დაველოდოთ, რომ ეს ეხა პრაქტიკული დახმარების მოჭრილში იქნება თარგმნილი უახლოეს
periodis nabijebs skulis kho igive NATO dam da matchoris amerikis shertebuli shtatebis da pirlik shatkonda amerikuli dakhmareba akha rogo arasdros evropuli usaptkhobis sistema saptkheshia chven gvesmis es titkmis qoloqvevrat ukrainidan aramart ukrainidan magram gansakutrabit ukrainidan tsamosuli gzavnilebi aris akha qolaze mishnovani aktualuri da sensitivuri aseve gnoben tu ara am saptkhas akha dasavletshi Cusătii se scalmă din ele saptămâni cu risco. Europul nu saptămâni cu sistemul arogan să-ți să-l și ea. Martivat, este ca omis, aset cu atam, omis din apiro baiho, rusetis, hedon, am stelul baiho, liberalul, cesrigi, șeit solos. Da, este mai Ucraina de strapi gama džuva, mat pact obriuat, helpes gauhsni, da, ruki de vrt hele, ce ne bine, da, sau leti, cu atro gori ara irtienea, gori sta susta, gori și na ganiți în abdo gobita, ah, sau se da, se șemne. A când am gamom dinare, este saptche, pir da pir, șeile bait cu as Ucraina maatsila, da, sau leti, dar a cel bude mere, kidem, sunt mada gauhsni, da, cu atigue, puteți să kidesc cu aganaț, au cel bude ceai este bude, am toro, ispiro, bebirați, omis. Tatăl meu știe, măsta că nebuli cona, dar să nu te smiu. Și era să nu te sacartul să-ți gulis fundă de scom. Ascult. Ibatona. A când am gamum din aici. Ucraina da să clă, Ucraina da sacartul. A când am gamum din aici, cuen ara marto, cuen usab tot baze cu axau bara. Că Europul îmi omalu, se Euro Atlanticul îmi strapevis. Momoaze cu axau bara. Realua, tu Ucraina știi armate băsmi axte, dar Putin este cremă de gapor meba, rom sopliu. Să iată și o urtiertobe, bubrundeba, real politici s-a stucat regims. Sadat, tavari are, tampani, sahem ce pobis, tala upleba, da, cire sahem ce pobis, hoz buferuli, an ragața wasaluri, opoziția acta, mati, asta cu at, suverenitului uplebebi, absolut ugulebe copil, anu samcaro, sadat, tavari e zala. Sora da, eha, aia mi se cere, ba muhta, ucrainaci, da, e, stavisi, niște lobby, dar am arătat cu at, am ce un geografiul region, se iahte zgalune, s-a arătat pirda pir cineceț, Samhet Agmosaul, Taziazet, Sogoda Teli, Astkot Samhoros, Momala, geopoliticul, Lanchabze, Ikonieps, Gaulina. S-a când am gamon din Ariod, de sa-ți Europa, Ambubsro, Ucraina, Ismomla, Nebi, ce musa obtroiba sa-ți Eheba, este Ratkmon, da, democratul, liberalul, Samhoros, Momala, si musa obtroiba sa-ți Eheba, Romeb, Hirebul, Bebze, Damhorbus, Aetașor, so, Urtiertu, Bebze, Gulis, Homeb, sta, Gagah, Senep, Aset sistema și ea, colaze maximalura, ce s-a zlebeli, s-a cartolos naeri, cu e hnebis eronul interese, bis dați-o da, realizația. Iseți am haroși, romelis, hedvați, magalitat, olimpiadis bolod greb și Putin ma da, cine tis lider, ma ertobliu declarații, așa e moctava, za esari ami sapiris piro, ic, sire sahemci poeps, sitho aret, mit gansa cu trebuie, romelis, a eset sahemci, rusetis nerm, cu e hnebis asco teme zoblebian, geografiul. Asta e rău, să am niște nelovani. Am mai de Franța ce e, hot. Randin dreșe, trebuie să-i ducă sro, raimet sulle bebi, nu, asta e tot mișnou, en sulle bebi, armă bhtara, ho, sau marmă cu debe, tata ca și rebe, dar era surat, e guac stres. Surat e uca didi hane, și trebuie să-i ducă sro, pactul cu era uheșat, rotcoat, rat, cu el la mirtaut nahet, ca lepșire, gurț arma te bula, ce am oișala, randin medreșe, rusetis, și era gbuzalis, martual, controli, Versia sula, versia ti misi da smo imamo cana, dar princip še, ali se Putin je ogur čas. Pevri, pevri, mačoris prorusuli, aset kod muazrovne, to tam vinc metadu pro tamam je da realistura tapa se situacija za agijarebs. Mačoris odniseti odiozuri figure birom lemic, te Donetski, sada Luganski, tabiz drozijam Respublike, kod rusuli, interesa bis gatareba și ძალიან დიდი წვლილი იქონიეს. Და დღეს ენ ყველა ახშფოთებით საუბრობდნენ რამ ხელა სისულელე ჩაიდინა ამ ფორმით და რამ ხელა არ დააფასა რუსეთმა მისი მოწინააღმდეგე. Რეალურად რუსეთი აღმოჩნდა პუტინის რაღაც პუტინმა რაღაც სარკეში ჩაიხედა რომელიც ძალიან ატყუებდა იმ რეალობასთან დაკავშირებით რომელიც მას ხო აი ბევრი საუბრობს იმაზე რომ შეიძლება მას ქონდა გარკვეული მოლოდინი რომ აღმოსავლეთ ნაწილში ბევრი რუსულენოვანი ნუ ესე ვთქვათ რუსი ეთნიკურად რუსი მოქალაქე ცხოვრობდა შეიძლება ეს განწყობა ჰქონდა რომ ისინი გარკვეულწილად არ გაუწევდნენ ესე წინააღმდეგობას მაგრამ სრულად საპირისპირო სურათი იყო ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი ფაქტორი ერთ-ერთი ფაქტორი ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი ხანია გამურდებულ სარკეში იყურება სადაც მისთვის სასურველ როგორც გაერთიანებული Aparșia, homi, tu s-a survel, surat s-a ciunem de. Rogor, gamo i cota da gazgher de dat. Ai să-ți absorbi ce s-a zlebelia, va ciori su Ucraina și e grețul de bun, mehute colonis, șecnaze gamo colbului resurse,
თვალსაზრისით, რომელიც აღმოჩნდა თითქოს გაფლანგულია მილიარდები, ანუ მოლოდინები. Ეს იყო ბლეფი, მოდით ესე ვთქვათ, რომელიც თვითონვე ირწმუნა, რომ იყო განხორციელებადი, მაგრამ მიწაზე სუ სხვა რეალობა დახვდა და შეიარაღებული ძალების მოქმედებაც კი მისი სტრატეგიული გეგმები ამ ბლეფის სცენარით იყო გაწერილი. სამ დღეში ჩამოშლა ამის კიევის მთავრობის ხალხის ნენწინაურობის გატეხვა, ფსიქოლოგიური რაღაც მორალური შოკის მოხდენა და ამის ფონზე ტრიუმფალური ჯარების შესვლა უკრაინაში, რაც აბსოლუტური არ დაფასება იყო უკრაინაში. ეხლა რა საკეთებს, როცა მისი ყველა გეგმა ჩაიშალა? როდესაც ახლა რეალურად მისი წამყვანი ნაწილები ბრძოლის უნარო არიან უზარმაზარი დანაკარგი აქვს მიღებული და უკვე გაუთანავრა და ზოგიერთი კომპონენტით ავღანეთში აწლიან დანაკარგებს გადაასწრო უკვე, ხო? Am cu adevărat mereu, deoarece dacă argulia cooperatorul se vede nenebis mereu, șete uite, ragața didi operații, ca în hurțele bisunare, gada suliare, aset cu at, ragața, gada mțoare mițis, aset cu at, tactica ze, cam asta, cu at, cu at, Mariupol, și maximul ați stilul, samo cala cu asegi, didi pasi gada, ahteminos, ca uvel dres, ischis pasi ucrainului, zelinski este ucraine leps, imi s-a pus romul la paragebebzic, idev și inarciul de șansă. Ra, ra განაპირობებს მოლაპარაკებებზე წარმატებას, როდესაც ომზე გვაქვს საუბარი. განაპირობებს ის, რომ შენ გაიმარჯვ ბრძოლის ველზე და ეს თარგმნო შესამბამ შენთვის მისაღებ ახალ მშვიდობა და ეს წინაპირობა გამოეცალა ხელიდან, რჩება მეორე შანტაჟი, ათასი ბინძური მეთოდის გამოყენება, მაქსიმალური ზიანის მიყენება, მაქსიმალური, ასე ვთქვათ, ჰუმანიტარული კატასტროფის გამოწვევა, ბირთული პერიოდული ქიმიური პერიოდულად ბირთული და ქიმიური ელემენტების რიტორიკაში შემოტანა და ამის ფონზე გასვლა ისევ შანტაჟია. Რა თქმა უნდა, რეალურად შეიძლება ამ ნაბიჯზე არ იმ სცენარის გამორიცხვა არ შეიძლება ნამდვილად, რომ ქიმიური ეს არ გამოიყენოს. განსაკუთრებით თუ ძალიან ციხურ სიტუაციაში აღმოჩნდა, მე ვფიქრობ, რომ ისიც რომ კი გაგალითად გაზზე და ნავთობზე ჯერ კიდევ არ მოქმედებს შესაბამისი სანქციები და ყოველდღურად რუსეთი ისევ ასეულობით მილიონ დოლარს ღებულობს აქედან, გარდა ობიექტური მიზეზებისა, ადვილი არაა გაზი ჩაანაცვლო იგივე ნავთობისგან განსხვავებით, ხო? დასავლეთი მაინც უტოვებს რაღაცა ნიშას იმისათვის, რომ აი კუთხეში იმდანაგვარად კუთხეში არ იყოს მოქცეული, რომ აბსოლუტურად სხვა რიტორიკაზე გადავდეს. თუმცა არ უნდა გამოურცხეთ ეს არც ერთ შემთხვევაში. ეხლა ცდილობს რუსეთი უშუალო ბრძოლის ველზე განსაკუთრებით სამხრეთში დაკავებულ ტერიტორიებს გამტკიცებას, ანუ მარიუპოლში სამწუხაროდ უყურებთ ყველანაირი საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლისა და კონვენციების დარღვევით, რა დღეში აყენებს იქაურ მოსახლეობას, ფაქტობრივად ათასობით დღეს გავრცელდა, ხო, აზოვის მეთაურის, ასე ვთქვათ, ინტერვიუ გორდონთან, რომელმაც დეტალებზეც ისაუბრა, რა რთული სიტუაცია იქ და სამწუხაროდ მე იმედი მაქვს, რომ აქ რაღაცა ცვლილება მოხდება. მოლაპარაკებების პერსპექტივა. მოლაპარაკებების პერსპექტივა, ანუ აი ბოლო ინფორმაცია ხარ, რაც არის თითქოს და თურქეთის შართულობით გარკვეულ ფაქტობრივად ყოველდღიურ რეჟიმში რაღაცა კომუნიკაცია არსებობს ორ ხალხთან. ეს საკითხები თითქმის არის შეჭარბებული. ხო, მთავარი საკითხები არის ტერიტორიული მთლიანობის საკითხები უკრაინის. აი ამ მოლაპარაკებებში რაჭრილში დატრიალდება ეს თემები და გაჟღერდა რაღაცა რეფერენდუმის საკითხი ზელენსკისგან გაიჟღერა. როდის რაფორმით რა საკითხებს მოიცავს? ზუსტი პროგნოზი გაკეთებ ახლა წარმოვიდგინე. აი ერთი დეტალიც არის, რუსეთის მხრიდან გაისმა ესეთი მოსაზრებებიც, ანუ განცხადებებში გაჩნდა, რომ აი ორი რეგიონის გათავისუფლებაზე კეთდება აქცენტი. ეს გამისმენიშნებელია, რომ ეს უკან დახევა შეიძლება იყოს. რიტორიკა ცალსახად შეიცვალა, უკვე ოფიციალურ ბრიფინგი ესე გამოაცხადეს, თითქოს რომ პირველი ფაზის წარმატებაც შეასრულეს, რაც აბსოლუტურად თქო უნდა ტკნარი სიცრულეა. და მეორე ფაზა ეხება ძირითადად მიმართული აი ამ ოლქების გათავისუფლებაზე, ეგრეთ წოდებ თქვა, ხო, უკან ასე ვთქვათ ბოლომდე. თუ ეს მიაღწიეს, ეს შეიძლება გახდეს მერე აი მოლაპარაკებების საგანი და აქ უკვე აუცილებლად წავა საუბარი უკრაინაში უკვე მოწყობის საკითხებზეც, იმიტომ რომ სტატუსი ამ რეგიონების, აი რეფერენდუმის გაჟღერება შეიძლება გარკვეულწილად ამას უკავშირდებოდეს. ამასთან სავარაუდოდ იქნება ასევე ვაჭრობის თემა, ნატოსთან მიმართებაში უკრაინის მომავალი, ნეიტრალიტეტის საკითხი, რა ფორმით შეიძლება ეს ჩამოყალიბდეს. ძალიან კომპლექსური თემები არის. რეალურად ჩვენ უნდა დაველოდოთ, როგორ განვითარდება ახლა მოვლენები, იმიტომ რომ არ მეგულება ადამიანზე დედამიწაზე, ალბათ თვითონ ვლადიმერ პუტინსაც ეხლა ალბათ უკვე იმანაც არ იცის, რას უნელოდებოდეს მოლაპარაკებები. ყოველ შემთხვევაში ვიცით, რომ მისი სცენარით არ იმართება. მისი სცენარით აღარ იმართება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს მოვლენები, რაც ჩვენ ახლა ვნახეთ, რუსეთის მომავალზე 10 წლეულებზე, მის 10 წლეულებით მოახდენს აუცილებლად დიდ გავლენას და შესაბამისად ყველა იმ ეზობელზე, მათ შორის ჩვენზეც,
შეიძლება გარდამტეხი ასე ვთქვათ მოვლენების წინაპირობა გახდეს, ასე რომ დაველოდოთ, ნახოთ. კი ბატონო, დაველოდოთ. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი ანთაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.